საღამო მშვიდობისა ბატონებო. ეთერშია გადაცემა შენ და სამყარო და მე მისი წამყვანი ექიმი ზურაბ ვარაზი. დღეს ძალიან საინტერესო თემაზე მინდა ვისაუბრო თქვენთან, ეს არის ადამიანი და მიკროსამყარო. ჩვენ წინა გადაცემებში ქონდა საუბარი, რომ ადამიანს გრძნობადობის გარკვეული ზღვრები გააჩნია და მის მხედველობის ორგანოს გარკვეულ ფარგლებში შეუძლია საგნების დანახვა და აღქმა. და ასეც იყო ადამიანის წარმოშობიდან და პირველი ადამიანებიდან საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ადამიანის თვალისათვის უხილავი იყო მიკროორგანიზმთა სამყარო. რამე თუ თვალს გარკვეულ ზომაზე უფრო პატარა ზომის საგნების დანახვა და მისი აღქმა არ შეუძლია. იმისათვის, რომ ეს საგანი ჩვენ დავინახოთ, უნდა მოხდეს მისი ოპტიკური საშუალებით გადიდება. და სწორედ მეცნიერები ჯერ კიდევ გალილეის დროს, გალილეიმდე უფრო სწორად ეგვიპტელები, ძველი ეგვიპტელები იყენებდნენ მინის ლინზებს მზის სინათლის კონცენტრირებისათვის და ამ მზის ენერგიის საშუალებით ცეცხლის მისაღებად. ხოლო შემდგომში გალილეიმ ეს ოპტიკური აპარატები დაამზადა, მან დაამზადა პირველი ტელესკოპი და მიეცა საშუალება ადამიანებს, რომ ეხილათ მაკროკოსმოსი უფრო მოახლოებული და გადიდებული სახით. ხოლო მე-17 საუკუნის 60-იან წლებში, კერძოდ 1665 წელს მეცნიერმა, ჰოლანდიელმა მეცნიერმა ანტონი ვან ლევენჰუკმა მიკროსკოპის საშუალებით პირველად ნახა ადამიანის სისხლის უჯრედები, ნახა ადამიანის სპერმატოზოიდები, დათვალიერა ადამიანის უჯრედები და ასევე ბუნების წიაღიდან ამოღებული წყლიდან წყალში დაათვალიერა ეს წყლის წვეთი და ნახა, რომ იგი აბსოლუტურად არ იყო ცარიელი, არამედ მასში იყო ძალიან ბევრი ძალიან საინტერესო არსება. ერთუჯრედიანი არსებები, წყალმცენარეები, მიკროორგანიზმები და სხვა. და ადამიანის თვალწინ დაიწყო გადაშლა არაჩვეულებრივმა სამყარომ. ჩვენ ახლა ვნახავთ პატარა მიკროკლიპს, მცირე კლიპს ვნახავთ, რომელშიც დავინახავთ, თუ როგორ გამოიყურება მიკროსკოპში ეს სამყარო. ჩვენ რა თქმა უნდა შორს ვართ იმ აზრისგან, რომ ის ოპტიკური პირველი მიკროსკოპი იყო სრულყოფილი აპარატი. მის შემდეგ მეცნიერების განვითარებამ დახვეწა ბევრად ეს და მრავალგზისი გადიდების ოპტიკური მიკროსკოპები შექმნეს, რომლის საშუალებითაც შესაძლებელი იყო, რომ დაგვენახა ჩვენ გადიდებული უჯრედები. მაგრამ ადამიანის სურვილი, რომ ჩაწუდეს მიკროსამყაროს, ეს არის ამოულეველი, ამოუწურავი და მაშინ სწორედ მე-20 საუკუნეში შექმნილი იქნა ელექტრონული მიკროსკოპი, რომლის საშუალებითაც არა მარტო მიკროორგანიზმების სხეულები და უჯრედები, არამედ მათი ულტრასტრუქტურა მოლეკულურ დონეზე შეეძლებოდა უკვე გვეხილა. და ჩვენს თვალწინ გარდაიშალა მართლაც არაჩვეულებრივი სამყარო. აი, ხედავთ ჩვენ ამ კლებზე პაწაწინა მწერების თვალი როგორ არის აგებული, მისი თათი როგორ არის აგებული, ბაქტერიები ან ის პატარა მიკროორგანიზმები, რომლებიც ჩვენს ირგვლივ ცხოვრობენ, რომელიც ბუნების ენით აუწერელ სილამაზეს და მრავალფეროვნებას ქმნიან. და მართლაც გიჩდება თავში ის არაჩვეულებრივი სიტყვები დავით წინასწარმეტყველისა, რომელსაც ამბობს ფსალმუნში, რომ დიდხარ შენ უფალო და საკვირველარიან საქმენი შენი. და საკვირველია ის სამყარო, რომელიც შექმნა უფალმა თავისი ცხოველმყოფელი ძალით და რომელიც მოგვცა ჩვენ იმისათვის, რომ ჩვენ ამ სამყაროში ვიცხოვროთ და ჩვენ შექმნა ვითარცა გვირგვინი ქმნილებისა. და თუ ჩვენ დღეს დავაკვირდებით, თუ როგორ თანაარსებობთ ჩვენს ირგვლივ მყოფ სამყაროსთან და რა შედეგებს ვიმკით ამ თანაარსებობისგან, ამაზე ჩვენ ცოტა ქვემოთ გვექნება საუბარი, ნახავთ, რომ არც ისე მშვიდად და კარგად ჰქონია საქმე. მოკლედ, მინდა, რომ გავყვეთ ამ ისტორიას და
მეცნიერულმა კვლევებმა მოგვცა საშუალება და დაგვედგინა, რომ მრავალი დაავადება, რომელიც ადამიანს ემართებოდა და რომლის მიზეზი აბსოლუტურად იყო უცნობი, აღმოჩნდა, რომ ეს იყო მიკროორგანიზმები, სხვადასხვა ბაქტერიები. და ბაქტერიები ყოფილა ძალიან ბევრნაირი, მრავალფეროვანი. და ამ ბაქტერიების მიერ ინტერვენცია, როდესაც ხორციელდება ორგანიზმში, სულ სხვადასხვანაირი დაავადებების წარმოშობა შეიძლება მოხდეს და სხვადასხვა დაავადების განვითარება შეიძლება მოხდეს. აქედან გამომდინარე, ეს ქმნიდა იმ დაავადებათა არაჩვეულებრივად დიდ მრავალფეროვნებას, რომელიც ჩვენ მედიცინაში გვხვდება. და რა თქმა უნდა, იყო ხოლმე ჩვენს მკაცობრიობის ისტორიაში აღწერილი გამანადგურებელი ეპიდემიებიც. ეს იყო შავი ჭირის ეპიდემია შუა საუკუნეებში, რომელსაც შავი სიკვდილი უწოდეს და თითქმის მთელი ევროპა შეეწირა მას. მას ასევე საშინელი ეპიდემიები იყო ყვავილისა, რომელსაც შავი სიკვდილი უწოდეს. ასევე იყო მეოცე საუკუნის დასაწყისში გრიპის, ვირუსული გრიპის ისპანკას ეპიდემია, რომელმაც რამდენიმე ათეული მილიონი ადამიანი შეიწირა. აქედან გამომდინარე, ეს ეპიდემიები და მიკრობულ სამყაროსთან ადამიანთა კაცობრიობის შეჯახება ყოველთვის არ იყო ხოლმე ესეთი მშვიდობიანი. მაგრამ მოდით ახლა მიკრობიოლოგიის განვითარებამ ჩვენ მოგცა იმისი საშუალება, რომ გვცოდნოდა, რომ მიკრობებიც არ არის უყველა, ვთქვათ, მავნებელი და მტერი ჩვენი. თუ არ იქნებოდა მიკრობები, მაშინ დედამიწაზე ყველა ის მკვდარი არსება და ის ლეში და გვამი, რომელიც კი დაღუპულა და გარდაცვლილა, ყველა ჭუჭყი, ყველა ნაგავი, ყველა ადამიანის მიერ გამონაყოფი და ძალიან ბევრი მისი ცხოვრმწყოფელობის შედეგად დარჩენილი ნაგავი შტაბელებად იქნებოდა დალაგებული ზევიდან და ჩვენ ნაგავზე ვივლიდით. სწორედ ეს ბაქტერიები არიან, ისინი ახდენენ მათ უტილიზაციას, მათ დაშლას, მიწათ მიქცევას. სწორედ მიწა იყავ და მიწათ მიიქცევი, აი ეს სიტყვები ხორციელდება აი მიკრობული სამყაროს საშუალებით. რომ არ ყოფილიყვენ ეს მიკრობები, თქვენ წარმოიდგინეთ, ადამიანი პურსაც ვერ გამოაცხობდა, იმიტომ რომ საფოვარის სოკოები, რომელიც საჭირო არის პურის გამოსაცხობად, სწორედ მიკროორგანიზმებს წარმოადგენენ. ასევე, რომ არ ყოფილიყო ღვინმჟავა დუღილის ბაქტერიები, ადამიანს არ ექნებოდა ღვინო, რომლითაც ჩვენ ეკლესიაში ვეზიარებით. არ ექნებოდა ყველი, არ ექნებოდა ბევრი სხვა პროდუქტი, ძემჟავა პროდუქტები, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად საკვებად ვიყენებთ. აქედან გამომდინარე, ბაქტერიებს არამარტო მავნებლობის, არამედ სასარგებლო თვისებებიც ახასიათებს და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ შევხედოთ რეალურად, ჩვენ ვცხოვრობთ მიკროორგანიზმთა სამყაროში. ჩვენ უფრო ცოტანი ვართ, ვიდრე ისინი არიან. დედამიწის ბიომასის მცირე ნაწილი არის თვალით ხილული, დანარჩენი უდიდესი ნაწილი ბიომასისა არის თვალით უხილავი, ანუ მიკროსკოპული ორგანიზმები, რომლებიც ავსებენ. ისინი არიან ჰაერშიც, წყალშიც, მიწაზე, ნიადაგში, მიწის წიაღში, სიღრმეებში. მათ შეუძლიათ იარსებონ დუღარე გეიზერებში, მათ შეუძლიათ იარსებონ ქვებში გაკირული და გაქვავებული სახით. მათ შეუძლიათ იარსებონ ადამიანის სხეულის ზედაპირზე, მათ შეუძლიათ იარსებონ ჩვენი სხეულის შიგნით. მოკლედ, მიკროსამყარო, ჩვენ ვართ მიკროსამყაროში და მიკროსამყარო ცხოვრობს ჩვენში. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა ვისწავლოთ ამ მიკროსამყაროსთან თან არსებობა. მოდით ახლა გადავხედოთ იმ საკითხს, რომელი მიკრობები და როგორ თანაარსებობენ ჩვენთან. ჩვენი კანის ზედაპირზე ცხოვრობენ კანში მცხოვრები ჩვენი საპროფიტი მიკრობები, რომლებიც ქმნიან ფლორას. და ეს მიკროფლორა ანტაგონისტურია სხვა პათოგენური ბაქტერიების მიმართ. ასევე ჩვენ პირის ღრუში, ცხვირის ღრუში, სასუნთქ გზებში, საჭმლის მომნელებელ სისტემაში, ტრაქტში ცხოვრობენ ბაქტერიები, რომელთაც ევალებათ
მონაწილეობა მიიღონ იმ ნივთიერებათა ცვლაში, იმ საკვების მონელებაში, დაშლაში, ფერმენტაციაში, რომელსაც ჩვენ საკვებად ვღებულობთ. Да, ისინი არიან აუცილებელი, იმიტომ რომ ამ საკვებიდან ისინი ამზადებენ სიცოცხლისთვის აუცილებელ ვიტამინებს, განსაკუთრებით ნაწლავებში არსებული ნაწლავის მიკროფლორა მონაწილეობს ბეჯგუფის ვიტამინების სინთეზირებაში და აქედან გამომდინარე ეს სრულიად აუცილებელი და საჭირო მიკრობები არიან. მაგრამ მიკრობს ღმერთისგან მიჩენილი აქვს თავისი საცხოვრისი ადგილი, ვთქვათ ნაწლავის ჭირები, რომლებიც ცხოვრობენ ჩვენს კუჭნაწლავის ტრაქტში, ცხოვრობენ მსხვილ ნაწლავებში და ნაწლავის შიგთავსის მასის 2/3 სწორედ ეს მიკროორგანიზმების სახით არის წარმოდგენილი. ისინი ახდენენ იმ ნივთიერებების უტილიზაციას, შეთვისებას, რომლის მონელება და საჭიროება ჩვენს ორგანიზმს აქვს, ხოლო აბსოლუტურად დაშლის პროდუქტები, რომელიც ჩვენ ორგანიზმს არ სჭირდება, ისინი ფორმირდებიან, ხოლო შემდგომ პერიოდულად ჩვენ სხეულს ტოვებენ. და ეს ბაქტერიები, რა თქმა უნდა, გარემოში გამოდიან ამ დაშლის პროდუქტებთან ერთად და ისინი ცირკულირებენ ისევ გარემოში და ჰაერის წყლის საშუალებით ისევ გადატანილი ხდება მათი სხვადასხვა საგნებზე, მათ შორის ხილზე, ბოსტნეულზე და ისევ ხდება ისინი ჩვენი კუჭნაწლავის ტრაქტში. ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, არის ხოლმე ესეთი, ეს რა ქვია, ინფორმაციას გადის ხოლმე, რომ ვთქვათ, სასმელი წყლის დაბინძურება მოხდა და მასში აღმოაჩინეს ნაწლავის ჩხირები. ნაწლავის ჩხირები თუ ყავს ადამიანს მუცლის ღრუში, რატომ არის საშიში იგი, რომ სასმელ წყალში აღმოჩნდეს? საშიში იმიტომ არის, რომ თუ წყალი დაბინძურდა განავლოვანი ინფექციით, მასში არა მარტო ნაწლავის ჩხირი, შეიძლება იყოს მასში საშიში ინფექციის გამომწვევი მიკრობები, მაგალითად დიზენტერიის, ხოლერის და სხვა ნაწლავური ინფექციების, რომელიც სერიოზულ პრობლემებს უქმნის ხოლმე ადამიანებს. აქედან გამომდინარე ადამიანის მიერ მიღებული წყლისა და საკვები პროდუქტების სისუფთავეს უაღრესად დიდი მნიშვნელობა ენიჭება. და ჩვენ ვთვლით ექიმები, რომ ბევრი დაავადებისგან ჩვენ თავის დაღწევა შეგვიძლია, თუ ჩვენ ვთქვათ ხელებს დავიბანთ ჭამის წინ. წმინდა წერილში წერია, რომ ჭამის წინ და საერთოდ უწმინდურ საგნებთან შეხების შემდეგ სამგზის უნდა განიბანოთ ხელიო. ეს წერია პირდაპირ მაშინ, როგორც არც მიკრობიოლოგია არსებობდა და არც არაფერი, მაშინ უკვე დევს წმინდა წერილში ეს ინფორმაციები, რომ ადამიანმა სხეული უნდა გაისუფთავოს და განიბანოს. ადამიანები, მეცნიერები, რა თქმა უნდა, თავს იმტრევდნენ და ფიქრობდნენ, როგორ შეიძლებოდა, რომ ადამიანისთვის აეცილებინათ ეს ინფექციები, რომელიც იწვევდნენ არა მარტო ვთქვათ შინაგან დაავადებებს, როგორიც არის ინფექციურ დაავადებებს, როგორიც არის ვთქვათ მაგალითად შავი ჭირი, ტულარემია, დიზენტერია, ქოლერა, იწვევდნენ სხვადასხვა ინფექციებს, ასევე კანისა და რბილი ქსოვილების, ქირურგიულ ინფექციებს, ჩირქოვან ინფექციებს, ჭრილობებს, სეფსისებს და სხვადასხვა დაავადებებს, რომელიც მილიონობით ადამიანის სიცოცხლეს იწირავდა. ქირურგია ვერ ვითარდებოდა, იმიტომ რომ შეიძლება ჰქონდათ ანატომიის ცოდნა, მაგრამ როდესაც ოპერაციას აკეთებდნენ და არიცოდნენ ანტისეპტიკა და ასეპტიკა, ანუ როგორ გააკეთებინათ ჭრილობები ისე, ან როგორ ჩაატარებინათ ისე ოპერაცია, რომ ინფექცია არ შეჭრილიყო ორგანიზმში და ყოფილიყო ისევ სუფთა და სტერილური გარემო. ამაზე ცოდნა არ ჰქონდათ, რადგან მიკროსკოპული ტექნიკა არ იყო მიკრობიოლოგია განვითარებული და არ იყო შესაბამისად ეს ცოდნა დაგროვილი. და მოიტანათ რომ და რა თქმა უნდა განვითარდა ეს ტექნიკა და ადამიანმა ჩაიხედა მიკროსამყაროში და დაიწყო ფიქრი იმაზე, რა მოქმედებს ამ ბაქტერიებზე, ვთქვათ ბაქტერიოციდულად. აღმოაჩინა მთელი რიგი ქიმიური ნივთიერებები, მათ შორის დამჟანგველები, ვთქვათ წყალბადიზეჟანგი, კალიუმის პერმანგანატი. აღმოაჩინა ზოგიერთი საღებავი, ეს არის ვთქვათ მეთილენის ლილა, აღმოაჩინა ბრილიანტინის მწვანე. აღმოჩენილი იქნა ჰალოგენური ნაერთები, მაგალითად ქლორიანი წყალი, იოდი,
სპირტი, სხვადასხვა ქიმიური, რომელიც ბაქტერიოციდულად მოქმედებდა და ადამიანები ამას იყენებდნენ. მაგრამ სრულიად განსაკუთრებული ეპოქა დაიწყო მას შემდეგ, როდესაც ადამიანებმა აღმოაჩინეს ანტიბიოტიკები. სიტყვა ანტიბიოტიკი, ანტიბიოს ნიშნავს სიცოცხლის საწინააღმდეგოს. და ჩვენ ძალიან სერიოზულად უნდა ჩაუფიქრდეთ ხოლმე ამ ტერმინს, ანტიბიოტიკები. ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის დასაწყისში აღმოაჩინეს, რომ პურის სოკო ოფში გამოიყოფოდა ნივთიერება, რომელსაც უწოდეს პენიცილიუმი და ეს პენიცილიუმისგან დამზადდა 1929 წელს პირველი ანტიბიოტიკი პენიცილინი. ეს მიიღო ცნობილმა მეცნიერმა ფლემინგმა და ფლემინგის მიერ აღმოჩენამ 1929 წელს დაიწყო ანტიბიოტიკების ეპოქა. ამის შემდეგ ეს ანტიბიოტიკების ქიმიური წესით მიღება წავიდა და უკვე მეორე მსოფლიო ომის დროს 51-52 წლებიდან ფართოდ დაიწყო ანტიბიოტიკების გამოყენება ქირურგიაში, ჭრილობების სამკურნალოდ და მიიღეს ფანტასტიკური შედეგი. რომ საკმარის იყო გააკეთებინათ ინექცია ანტიბიოტიკის, ან და მიეცათ ადამიანისთვის ეს ანტიბიოტიკი, მთლიანად ნადგურდებოდნენ ეს ბაქტერიები და აბსოლუტურად სუფთა და სტერილური ხდებოდა ჭრილობა, ყოველგვარი დაჩირკების გარეშე მიდიოდა შეხორცება. და მეცნიერებმა შეყარეს ქვეყანა, დიდი ზეიმი იყო მეცნიერებაში და ეს უდიდესი მიღწევა, გადატრიალება ახალი ეპოქის დასაწყისი. ძალიან გაგვიხარდა, რომ დაიწყო ინფექციურმა ეპოქამ უკან დახევა, ინფექციები დამარცხდა, ჩვენ გავიმარჯვეთ, მეცნიერულმა აზმა გაიმარჯვა და ადამიანი არის ამ ქვეყნის ბატონ პატრონი და ადამიანი არის ამ ქვეყნის ყველაფრის შემოქმედი. ესეთი ამპატანული აზრი ადამიანს ძალიან ხშირად უჩნდება ხოლმე, როდესაც რაღაცას აღმოაჩენს და თვლის, რომ ყველაფერის ავტორი იგი არის, თვითონ არის. რა თქმა უნდა, მეცნიერება არსებობს და დიდებულია ეს. ეს არის ადამიანის ღმერთისგან ჩადებული თვისება, მაგრამ ადამიანი არასოდეს არ უნდა იყოს ამპარტავანი და არ უნდა მოწყდეს იმ დედაბუნებას და არ უნდა დაუპირისპირდეს ღმერთსა და გარემომცველ სამყაროს, თორე რაც მოხდება და რასაც მოიმკის, მაგას ახლა ჩვენ უკვე ვხედავთ. და სწორედ ეს ამპარტავნული აზრები, ის ქიმიისა და ვთქვათ ფარმაცევტული ტექნოლოგიების განვითარება, მრავალი მეოთხე, მეხუთე თაობის ანტიბიოტიკები. ანტიბიოტიკების სათვალავი აღარ არის, ძალიან ბევრნაირი ანტიბიოტიკია გაკეთებული. და რატომ არის ასეთი დიდი რაოდენობა საჭირო? თუ პენიცილინმა ერთმა ინექციამ გაასტერილა და გაანადგურა ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ ვთვლიდით, რომ მიკროორგანიზმები არიან უმარტივესი არსებები, და ისინი არიან ჩვენი განკარგულების ქვეშ, მაგრამ სინამდვილეში ეს ასე არ არის. თქვენაგან ვიდეოკლიპებზე ხედავდით, რომ ეს ძალიან რთული და მნიშვნელოვანი სამყაროა და მიკროორგანიზმები კი არ არიან უბრალოდ პასიური მდუმარე შემსრულებლები ღვთისნებისა. მიკროორგანიზმებს შორის არის ურთიერთობა, მათ შორის არის სიმბიოზი, ანტაგონიზმი. ისინი მოქმედებენ, ისინი ერთიმეორეს აძლევენ ინფორმაციას. ისინი განიცდიან ადაპტაციას, მუტაციას. ისინი განიცდიან ცვალებადობას და ადამიანებს უქმნიან გარკვეულ პრობლემებს. და სწორედ ეს მოხდა ანტიბიოტიკების ეპოქამ, ძალიან სერიოზული პრობლემები შექმნა. ზარი არის პირდაპირ ეთერში, თუ შეიძლება. ნო. ისმენთ ბატონო. იცით რა, შეკითხვა მაქვს ასეთი. ძალიან შეწუხებული ვარ ჰაერებით და. დიახ, გასაგებია. არ ვიცი როგორ მოვიქცე, მეც ჩემი შვილიც და შვილიშვილი. გასაგებია. გასაგებია. ზუსტად ის საკითხია, რომელსაც ჩვენ დღეს ვეხებით. მიკროორგანიზმები, რომელიც არის ჩვენს ორგანიზმში, ასრულებენ იმ ბიოლოგიურ ციკლს, რომელიც უნდა ნორმალურად მიდიოდეს. ფერმენტები უნდა შლიდნენ
იმს მიღებულ საკვებს, რომელსაც ჩვენ ვღებულობთ, ხოლო მიკროორგანიზმები უნდა ახდენდეს მის გარდაქმნას და სრულ უტილიზაციას. მაგრამ როდესაც ადამიანს დარღვეული აქვს მიკროფლორა, როდესაც ადამიანი უკონტროლოდ ღებულობს ანტიბიოტიკებს, ამ დროს ის სასარგებლო ბაქტერიები, რომელიც ჩვენს კუჭნაწლავშია, განიცდის განადგურებას. Და მის ადგილას მრავლდება პათოგენური მიკრობები, რომელნიც არ არიან ადაპტირებული ადამიანის ორგანიზმის შიგნით და ისინი არღვევენ მთელ ამ ბიოლოგიურ პროცესებს, რომელიც ჩვენს კუჭნაწლავში უნდა ხდებოდეს. კი არ ხდება საჭმლის მონელება, არამედ მიდის დუღილის პროცესი. თქვენ გინახავთ ჭურჭელში, ვთქვათ, როგორ დუღს და როგორ გადაიქცევა მაჭარი ღვინოთ და აირები წარმოიშვება, იგივე ხდება გაფუჭებული საკვები იწყებს დუღილს, ტყემალი, ტომატი. აი სწორედ ესეთი პროცესი მიდის ნაწლავებში ამ დროს, აირები ჭარბად გამოიყოფა. თქვენ აუცილებლად უნდა მიმართოთ გასტროენტეროლოგს და თქვენი მიკროფლორა დაირეგულიროთ, უნდა მიიღოთ ფერმენტები, დაბრუნდეს ნორმალური მიკრობები თქვენს ორგანიზმში და ის პრობლემები, რომლებიც თქვენ დღეს გაწუხებთ, აღარ გექნებათ. სარეკლამო ჭრა არის და რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს. ჩვენ ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ, ვაგრძელებთ საუბარს ადამიან და მიკროსამყარო ამ საკითხზე და მანიშნებენ, რომ არის სტუდიაში ზარი და გთხოვთ მოვისმენთ. გისმენთ ბატონო. Алло. დიახ ბატონო. ბატონო, ექიო, მოგესალმებით. გამარჯობა. ესე იგი, ასეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან, აი დისფა, როცა ესე იგი ეს ნაკლებობა. Алло. დიახ, გისმენთ, გისმენთ. ისაუბრეთ. ხმარის მის. ალბათ კიდევ დაგვიკავშირდება. მაყურებელი იყო. მე მინდა გავაგრძელო საუბარი ანტიბიოტიკების შესახებ. დღეს ხშირად გამოთქვამენ უკმაყოფილებას, რომ რატომ გართულდა ანტიბიოტიკების თქვა შეძენა, რატომ ითხოვენ რეცეპტებს და რატომ გახდა ასეთი რთული. იმიტომ რომ ეს შეიძლება იქნა დავაგვიანეთ კიდევაც. ანტიბიოტიკები განეკუთვნება ძალიან ძლიერ ქიმიოთერაპიულ საშუალებებს. Ну, თვლით, რომ ეს არის ჩვეულებრივი ესეთი უნებელი წამალი, ეს არის ქიმიოთერაპიული საშუალება, რომელიც ანადგურებს მიკრობებს, არა მარტო პათოგენურ მიკრობებს, არამედ ჩვენთვის საჭირო მიკრობებსაც და შემდგომ მის აღდგენას ძალიან დიდი დრო ჭირდება. დღეს ადამიანთა დიდ უმრავლესობას აქვს დისბაქტერიოზი, რის შედეგადაც აქვს სერიოზული პრობლემები კუჭნაწლავის მხრივ, საშარდე სისტემის მხრივ, გამრავლების ყველანაირი ორგანოების მხრივ. აი ზარია ისევ ეთერში, გისმენთ ბატონო. დიახ, დიახ. გაცრავად. დიახ. ესე იგი, რა სახის ღონისძიებები უნდა მივიღოთ აი ეს ფერმენტების სახით? ესე იგი, ეს ვიცი ცოცხალი ის პროდუქტი, რომ მაწონი შეიძლება მივიღოთ და აი კიდევ რა არის? Алло. გისმენთ, გისმენთ, გასაგებია. ფლორის აღსადგენად. მიკროფლორის აღსადგენად. გვეხმარება აი ამ. დიახ. თქვენ პირველ რიგში აუცილებლად უნდა გააკეთოთ ბაქტერიოლოგიური გამოკვლევა. ფლორის აღსადგენად არის ძალიან ბევრი, მე აღ რეკლამას არ გაუწევ არც ერთ წამალს, მაგრამ ბევრი წამალი არსებობს, რომელიც აღადგენს მიკროფლორას. ეს წამლები აფთიაქშიც შეგიძლიათ შეეძინოთ, ბაქტერიოფაგშიც არის და ამის მიღება შეგიწყობთ ხელს, რომ ნაწლავის ფლორა აღდგეს. გარდა ამისა არის ფერმენტები. ეს არის კუჭის წვენისგან მიღებული ფერმენტი, პანკრეასისგან მიღებული სხვა მომნელებელი ფერმენტები, რომლებიც ხელს უწყობს საკვების მონელებას. ეგ მეზინფორტია თუ პანკრეატინია თუ ეს არის, რა ქვია, პანზინორმი და სხვა და ფესტალი, ძალიან ბევრია. არც ერთს არ უწევ რეკლამას და არც ერთს არ ვიტყვი, რომ ერთი მეორეზე უკეთესია. ეს პრეპარატები თქვენ გასტროენტეროლოგთან უნდა გააკეთოთ კონსულტირება, დაგინიშნავენ და უნდა დაგენიშნოთ გარკვეული კვების რეჟიმი. ისეთი საკვები, რომელიც თქვა შაქრებს დიდი რაოდენობით შეიცავს, რომელიც დუღილს ხელს უწყობს, საფუარს იმაშვება, ეს
პროდუქტებისგან ცოტა თავი შეეკავება შეიძლება და რაღაცა გარკვეული ხნის მერე დარეგულირდება თქვენი მიკროფლორა და შემდგომ ჩვეულებრივ კვებაზე შეგიძლიათ გადახვიდეთ. მე კიდევ ვიტყვი ორი ოდეს სიტყვას ანტიბიოტიკების შესახებ, რომ ანტიბიოტიკებმა გააკეთეს ძალიან დიდი და კარგი რამე და მილიონობით ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინეს, მაგრამ იმის გამო, რომ მიკრობიც არის გონიერი არსება, მას შეუძლია ანტიბიოტიკი ამოიცნოს, განეიტრალოს და საკვებათაც გამოიყენოს. ბევრი ანტიბიოტიკი დღეს მიკრობების მიერ იშლება და საკვებად არის გამოყენებული. აქედან გამომდინარე, ასეთი ანტიბიოტიკის ტყუილად მიღებას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ეს ანტიბიოტიკი სხვა ბაქტერიებს, რომლებიც ჩვენთვის საჭიროა, ხოცავს და ასევე ტვირთად აწვება ჩვენ ღვიძლს, რომელმაც ეს როგორც ტოქსიკური ქიმიური ნივთიერება უნდა განეიტრალოს და ორგანიზმიდან გამოიყვანოს. და ის გამომწვევი მიკრობი, რომელიც არის, ის მაინც რჩება და თავის საქმეს აგრძელებს. აბა როგორ მოიქცეთ, რა გავაკეთოთ? აი სწორედ აქ არის მთელი ამბავი, რომ როდესაც არის რაიმე ანთებითი ინფექციური პროცესი, უნდა გაკეთდეს ბაქტერიოლოგიური ანალიზი, მასალა უნდა დაითესოს, გავიგოთ რომელი მიკრობი, რომელი მიკროორგანიზმი არის დაავადების გამომწვევი და კიდევ რომელი ანტიბიოტიკი მოქმედებს ყველაზე უფრო ძლიერად და ეფექტურად ამ ბაქტერიაზე. ამის შემდეგ შეიძლება დაინიშნოს ანტიბიოტიკი და ანტიბიოტიკის დანიშნა, მისი დოზა, მისი მიღების რა ხანგრძლივობა, რამდენი დღე უნდა მიიღოს ადამიანმა. და გარდა მაგისა, ანტიბიოტიკთან ერთად კიდევ რა უნდა მივიღოთ, რომ ჩვენ ცუდი შედეგებით არ დავამთავროთ და ვთქვათ, არ დაგვრჩეს დისბაქტერიოზი და არ დაგვრჩეს ძალიან სერიოზული გართულებები. აქედან გამომდინარე, რადგანაც ეს არის ძლიერი, მძლავრი სამკურნალო საშუალება, ჩვენ ექიმის კონტროლის გარეშე მისი დალევა და აი ვიღაცამ ურჩია, რომ მე ეს დავლიე, ვთქვათ, კუჭი რომ ამეშალა, ან მე ეს დავლიე, როცა ცისტიტი მქონდა და გამიარა, ამისთან რამე მედიცინაში არ შეიძლება. ყველა ადამიანი არის ინდივიდი და მას სჭირდება ინდივიდუალური მიდგომა. აქედან სწორი მკურნალობა ეს არის. ამიტომ არის ხოლმე ძალიან ბევრი რეციდივები და მოურჩენელი და ქრონიკულ ფორმაში გადასული ინფექციები. ეს რაც შეეხებოდა ანტიბიოტიკებს. გარდა ამისა, ღმერთმა ადამიანი დაუცველად არ დატოვა და მას მისცა დაცვის უნარი, დამცველი სისტემა, რომელსაც ჰქვია იმუნური სისტემა. ეს არის იმუნიტეტი, ლათინური სიტყვა იმუნიტას, შეუვალობას ნიშნავს. და ეს იმუნიტეტი ქმნის ორგანიზმში უჯრედების და ანტისხეულების არმიას, რომელიც აი მიკროორგანიზმებს უწევს წინააღმდეგობას, შეგნებულად უწევს წინააღმდეგობას. ხდება მათი ამოცნობა, ხდება მათი ლიკვიდირება და ორგანიზმიდან გამოყვანა. და როდესაც ორგანიზმში არის შეჭრილი ინფექცია, თქვა ჭრილობიდან არის, ეს არის თუ სხვა გზიდან, მაშინ სიცხე აგვიწევს ჩვენ. იწყება გახურებული ანთებითი პროცესი და ეს არის ბრძოლის პროცესი, ომია ორგანიზმში მაკრო და მიკროსამყაროს შორის. და ჩვენ ხშირად სამთხოვმე სიცხის დამწევ საშუალებებს, სხვადასხვა ანთების საწინააღმდეგო, რომელიც ხელს უშლის ამ ანთებითი პროცესის წარმართვას. ანთებითი პროცესი არის ბრძოლა მიკრო და მაკროორგანიზმ შორის და ჩვენ შეიძლება დავეხმაროთ ადამიანს, მაგრამ ხელი არ უნდა შეუშალოთ. იმიტომ რომ თუ ჩვენ ამ ბრძოლაში უხეშად ჩავერევით, მაშინ ადამიანის იმუნიტეტი დაუსუსტდება, დაუქვეითდება და მივიღებთ იმუნოდეფიციტურ მდგომარეობას. ან და გაჩდება არანორმალური, პარადოქსული რეაქციები, ალერგიული რეაქციები და სხვადასხვა. აქედან გამომდინარე, აი სწორედ ის, რომ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ძალიან ბევრი რამე ვიცით და კარგად გავიგეთ მიკრობიოლოგია და გავიმარჯოთ მიკრობებზე, სწორედ ეს იყო მცდარი აზრი და დღეს ეს აზრი მოუბრუნდა და მიკრობებზე გავიმარჯო, მაგრამ უამრავ რაღაცასთან დამარცხდი. ეს არის არასწორი, აბსოლუტურად. დღეს არსებობს სხვადასხვა ტიპის იმუნოდეფიციტური დაავადებები და მათ შორის არის ისეთი მძიმე იმუნოდეფიციტური დაავადება, როგორც არის შიცი, რომელიც მილიონობით ადამიანის სიცოცხლეს იწირავს და პრობლემა ნომერ პირველი დღესდღეობით და მიდის მთელს მსოფლიოში მის წინააღმდეგ ბრძოლა. მიკროორგანიზმთა სამყაროს აქვს თავისი ადაპტაციის უნარი, იგი გარემოს შეცვლილ პირობებს უმკლავდება და უძლებს.
სხვათაშორის კი ზარია ეთერში და თუ შეიძლება კი ბატონო გისმენთ. იქი 37-დან 5-მდე როცა არის ციცხე შეიძლება რომ კოლდრექსი მიიღოს პაციენტმა ან ჩაი სახით რომ მიიღოს გაცილების საწინააღმდეგო და იმიტომ რომ უწერია რომ როგორც კი პატრაზე ციცხე აგიწევს რომ სასურველიაო რომ მიიღოთო. როდესაც ადამიანი გასაგებია რეკომენდებულია ამის გასაგებია როდესაც ადამიანები არიან გაცივებული სხვათაშორის ეს ქიმიური ნივთიერებები რომლებიც შედის ამ ანთების საწინააღმდეგო და გაცივების საწინააღმდეგო პრეპარატებში ეს პარაცეტამოლი და ასპირინის ტიპის პრეპარატები საკმაოდ ცუდად და უარყოფითად მოქმედებენ ჩვენს ღვიძლზე და თქვენ იცით რომ ეს ტკივილ გამაყუჩებელი და ანთების საწინააღმდეგო პრეპარატები რომლებიც ურეცეპტოდ გაიცემოდა და უკონტროლოდ ყოველ თავის წარმოტკივებაზე ყველა ადამიანი სვამდა დღეს გახდა მიზეზი ღვიძლის სერიოზული ცხიმოვანი დისტროფიების სხვადასხვა დაავადებების და ძალიან უკვე სერიოზულად უყურებენ ამ საკითხს რომ ყოველთვის შეიძლება თუ არა ამის დალევა. ჩვენი წინაპრები როგორი ქცეოდნენ ასე დროს როცა არ იყვარს პარაცეტამოლი და არც ეს უამრავი საშუალება. ზაფხულის პერიოდში მაშინ როდესაც იყო სულთმო ფენობა და როცა ბუნება ივსება სამკურნალო მადლით კრეფტნენ ისინი შავბალახას, თავშავას, ცაცხს, პიტნას აშრობდნენ, ახმობდნენ და მთელი ზამთრისთვის ინახავდნენ. თქვენ რომ მოადუღოთ ცაცხვის ჩაი, ცაცხვის გამხმარი ყვავილი ორი სუფრის კოვზი, ზედ დუღარე წყალი დააყოვნოთ ცოტა ხანი და ცაცხვის თაფთან ერთად მიირთვათ. აბსოლუტურად იგივე შედეგი ექნება. მოცხარი, მალინა, ანუ ჟოლო, ესენი არის სამკურნალო მცენარეები, რომელიც ყოველთვის არის ზაფხულზე, დაამზადეთ, მოიმარაგეთ, ან გაყინეთ, ან დაშაკრეთ და იქონიეთ და ჯობია მიიღოთ ვიდრე ვთქვათ ის ქიმიური პრეპარატები. გისმენთ ბატონო? გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. ვარ 72 წლის. შარშან არა წელ ზამთარში და მე მართა ვირუსული გრიპი და მე საერთოდ ვარ ჰორმონ დამოკიდებული ასთმიანი ავად ვყოფი, ბრონქიალური ასთმა მაწუხებს და ისედაც მქონდა დისბაქტერიოზი და ამ ვირუსული გრიპის გამო უბნის ექიმმა დამინიშნა ანტიბიოტიკი, სხვა გზა არ იყო, იმიტომ რომ საშიშროები იყო ფილტვების ანთების. იმის მერე, აი როგორც თქვენ ბძანებთ, იმებსაც ვღებულობ, ფერმენტებსაც, ბიფიდუმ ბაქტერიებს, ყველაფერს ვღებულობ, მაგრამ მაინც სისტემატიური კუჭის აშლა მაქვს. აი როგორ მოვირჩინო, ესე იქნებ მირჩიოთ რა. თქვენ გასაგებია, თქვენ აუცილებლად უნდა მიმართოთ გასტროენტეროლოგს, იმიტომ რომ ეს არსებობს ეგრეთ წოდებული გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი. არ ხდება საწმლის სწორი და სრული ფერმენტაცია. ნაწლავის ლორწოვანი გარსი არის გაღიზიანებული და ხდება ჯერ კიდევ მოუნელებელი და დაუმთავრებელი ამ ფერმენტაციის შედეგად ეს ნაწლავის შიგთავსის სწრაფი ევაკუაცია თქვენ ცილებსა და სითხეებსაც კარგავთ შესაბამისად. ეს საკითხი არის მოსაწესრიგებელი, შეიძლება ჩაერთოს მინერალური წყალი ან მინერალური წყლით გამორეცხვა, შეიძლება მცენარეული ბალახეული საშუალებებით დასალევად და მიკროყნების სახით, რომ ეს ნაწლავის მოკლედ ამას იცით შემოქმედებითაც უნდა შეხედოს ექიმა კონკრეტულად, გაითვალისწინოს თქვენი თამხლები და ავადებები, თქვენ სხვა წამლებსაც ღებულობთ, ის წამლები რამდენად შედიან სინერგიაში ან ანტაგონიზმში დანარჩენ სხვა მიღებულ წამლებთან, ამას ძალიან სერიოზულად კარგად დაგეგმვა ჭირდება თქვენს მკურნალობას. მაგრამ შესაძლებელია ასევე უნდა თქვენი კვების რაციონი უნდა დადგინდეს, რომელი საკვები ჯობია მიიღოთ, რომ თქვენ ეს პრობლემა არ ქონდეს. მე მინდა კიდევ ესეთ საინტერესო საკითხს შევეხო. ამ 2 წლის წინ მოხდა ძალიან დიდი ვთქვათ კატასტროფა ნავთობის ჭაბურღილზე და ოკეანეში ტონობით ნავთობი ჩაიღვარა.
და არსებობს ესეთი გენური ინჟინერიით გამოყვანილი მიკრობები, რომლებიც ნავთობს აითვისებენ, ნავთობით იკვებებიან და შლიან ნავთობს და ხდება ამ მიკრობების საშუალებით მისი გაწმენდა. და სწორედ მეცნიერებმა გაიმარჯვეს ეს მიკრობები მოასხურეს ამ ნავთობით დაბინძურებულ გარემოს. რა თქმა უნდა, ეს ნავთობი დაიწყო მან აკრეფა, მაგრამ ეს ბაქტერიები, რომელიც არის გენმოდიფიცირებული, გამოიყვანეს თავისუფალ ბუნებაში, მათ განიცადეს მუტაცია და არა მარტო ნავთობს, არამედ ოკეანის წყალში არსებულ ცოცხალ ორგანიზმებს დაერიენეს მიკრობები და ხდება თევზების, პლანქტონის, წყლის ცოცხალი არსებების მასიური განადგურება. და დგება საკითხი, რომ არ მიიღოს ამა გლობალური მასშტაბი და არ დაიწყოს დედამიწაზე ასეთი. თქვენ წარმოიდგინეთ, ძალიან დიდი სიფრთხილე ჭირდებათ მეცნიერებს, როდესაც რაღაცას აღმოაჩენენ, მით უმეტეს ეს როცა მიკროსამყაროს ეხება. და ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ესეთი მიკრობი შემთხვევით გამოვიდეს გარეთ და ჩვეულებრივ მიკროფლორაში, ჩვეულებრივ გაწონასწორებულ, ეკოლოგიურად გაწონასწორებულ მიკროფლორაში შემოიჭრას ასეთი, რომელსაც შეუძლია მთლიანად გამოიყვანოს მთელი მიკროსამყარო წონასწორობიდან და მთლიანად საშინელი შედეგები მოიმკოს. ბაქტერიოლოგიური იარაღი სუსტად ამაზია დაფუძნებული. და ხშირად ჩნდება ხოლმე ესეთი საეჭო აზრი, რომ მეცნიერების დიდი მიღწევა ხომ არ არის ხოლმე ხშირად გამოყენებული ადამიანების და კაცობრიობის წინააღმდეგ. გამოუშვებენ რაღაც ვირუსს, ხდება მისი საშუალებით დაავადების გავრცელება, შემდგომ ამ დაავადების საწინააღმდეგოდ გამოდის წამალი, იმ წამლებს ჩვენ ვყიდულობთ და იმ წამალში გადახდილი ფული დიდდება ვიღაც ფარმაცევტული კომპანიები. აი ესეთი აზრები ჩნდება ხოლმე, ამას ამბობენ, წერენ, ვთქვათ, სოციალურ ქსელებში და ეს არის ერთი აზრისკენ შეიძლება ამან ჩვენ მიგვიყვანოს. ჩვენ ვერ დავამთავრებთ დღეს საუბარს მიკროორგანიზმთა სამყაროს და ადამიანის შესახებ, ამას კიდევ გავაგრძელებთ. მე შევეცდები, მყავდეს სტუმარი სტუდიაში და მასთან ერთად ცოტა გავამდიდროთ ამ თემაზე საუბარი, მაგრამ ერთი რამე, ეს გენური ინჟინერია, ეს მიკროტექნოლოგიები, რომლითაც დღეს მიმდინარეობს მანიპულაციები, ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად, რომ დედამიწის წონასწორობა არ გამოიყვანოთ, ეს თავი წონასწორობის მდგომარეობიდან არ გამოიყვანოთ ეკოლოგიური სისტემა, თორემ ის დაგვიბრუნდება ძალიან სერიოზული პრობლემით. და ის, რომ ჩვენ უნდა ვისაუბროთ, ვთქვათ, იმუნიტეტის შესახებ, ცოტა უფრო ფართოდ, ჩვენ იმუნოლოგს მოვიწევ და გვექნება ამაზე საუბარი. ხშირად ამბობენ, ავცრათ თუ არა ჩვენი ბავშვები, არის თუ არა ეს მიღწევა, ზოგიერთი მიკრობებს ვთქვათ უწევთ ჩვენ იმუნიტეტის საშუალებით წინააღმდეგობას, ან სხვა რამის ხომ არ ვაზიანებთ ამით. ფიქრობენ, ონკოლოგიური დაავადებებიც არის თუ არა იმუნოდეფიციტური ტიპის დაავადებები, ან ორგანიზმი კარგავს იმუნური სისტემა შერყეული აქვს, კარგავს წინააღმდეგობის უნარს, სხვადასხვა ვირუსები იჭრება, ეს ვირუსები ახდენენ ორგანიზმში უჯრედების მუტაციას და ეს მუტანტი უჯრედები კიდევ გარდაიქმნებიან სიმსივნურად და ადამიანის ონკოლოგიურ დაავადებას და სიცოცხლეს მოუსწრაფებენ. თვითონ ადამიანებიც ძალიან ხშირად კარგავენ სიფრთხილეს, ისინი გარემოსთან კონტაქტში, ერთმანეთთან კონტაქტში, როდესაც არის, ვთქვათ, ჰიგიენა და სანიტარია, როდესაც ჩვენ მოუწოდებთ სიფრთხილისკენ, როდესაც ადამიანებს აქვთ ესეთი უკონტროლო სექსუალური და სხვადასხვა ურთიერთობები, ძალიან ბევრი დაავადების გადადება ხდება. მე მინდა შემდგომ გადაცემებში კიდევ ვისაუბროთ ისე სერიოზულ საკითხებზე, როგორიც არის, ვთქვათ, სხეულების და საგნების გაუნებელყოფა. ჩვენ ვხმარობთ სხვადასხვა სარეცხ საშუალებებს, დეტერგენტებს, რომლითაც ჩვენ ვრეცხავთ, რომლითაც ვასუფთავებთ, ვიბანთ ტანს და ვარღვევთ ამით ჩვენ მიკროფლორას და რა შედეგებს ვიმკებთ. ამაზეც გვექნება ჩვენ ძალიან სერიოზული საუბარი. ძალიან დიდი მადლობელი ვარ იმ ტელემაყურებლებისა, რომლებიც დაგვიკავშირდნენ და თავისი მოსაზრებები გამოთქვეს, იმიტომ რომ მე უკეთესად მეძრევა საშუალება, რომ წარმართო გადაცემა, რომ იყოს თქვენთვის საინტერესო და თქვენთვის საინტერესო თემაზე იყოს. იცით, მე
ვირჩევ ამ თემებს, მაგრამ თუ მეწოდინება თქვენ რა უფრო გაინტერესებს, ეს ბევრად უფრო უკეთესი და საინტერესო გახდება. ასევე მე გავითვალისწინებ, თუ რომელი სპეციალობის სტუმარი შეიძლება გვყავდეს დამატებით სტუდიაში, რომელიც უფრო გაამდიდრებს ჩვენს გადაცემებს. მე მინდა თქვენ გისურვოთ ჯანმრთელობა, მხნეობა, მინდა იყოთ ფრთხილად და იცოდეთ ერთი რამე, რომ ღმერთისგან გაჩენილი სამყარო, მადლობდეთ უფალს ამ სამყაროში ჩვენი არსებობისათვის და ვიყოთ მეგობრულად სიმბიოზურ დამოკიდებულებაში ყველა მის თანამცხოვრებთან. ესენი არიან ცხოველები, ფრინველები, მცენარეები, რომლებიც ქმნიან მშვენიერ გარემოს ჩვენს, ასევე მიკრობთა სამყარო, რომელიც ჩვენთან ერთად ცხოვრობს, რომ ჩვენც მათთან ერთად ცხოვრობთ. და მე მინდა იცოდეთ თქვენ, ისინი გვისმენენ, ისინი ჩვენთან ერთად არსებობენ, ისინი რეაგირებენ ჩვენს ყველა აზრზე და მოქმედებაზე. და აქედან გამომდინარე, იუნდა იყოს ეს ჩვენი აზრი და მოქმედება გონივრული, რომ ცუდი შედეგები არ მოვიმკოთ. გავიხსენოთ ჩვენი დიდი წმინდა მამები, რომლებიც ცხოვრობდნენ ბუნებასთან სიმბიოზში და მათ შეეძლო თქვა ტაცებელ ცხოველთან ხელით შეხება და მისვლა, და ისინი სხვადასხვა დაავადებებისგან სიტყვით და ლოცვით ინკურნებოდნენ. ეს როგორ ხდებოდა ჩვენთვის დღეს ძალიან ძნელი წარმოსადგენია, მაგრამ ეს არის რეალური ფაქტები, ეს არის ჩვენი წინაპართა ისტორია და ამიტომ საჭირო არის ჩვენ ეს კარგად ვიცოდეთ. ღმერთს ებარებოდეთ, კარგად ბრძანდებოდეთ. დღეს ვამთავრებთ ამით გადაცემას.